ჟურნალისტი არის სიმამაცის მაგალითი, იმიტომ რომ იმ გარემოებებში, ესე ვთქვათ, რა გარემოებში მას ხდებოდა მუშაობა, მისი პროფესიული საქმიანობა იყო ნამდვილი სიმამაცე. Და სრულიად ლოგიკური არის, რომ აზერბაიჯანის მთავრობა ის დააპატიმრა. Ლოგიკურია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ლოგიკურია, იმიტომ რომ აზერბაიჯანის მთავრობა გამოირჩევა სიტყვის თავისუფლების ესეთი მკაფიო და 21 საუკუნესთან სრულიად შეუსამამო, ასე ვთქვათ, შეზღუდვით. Ამ აქციის მიზანი ის არის, რომ ხარი დაუჭიროთ ჟურნალისტებს და იმ ადამიანებს აზერბაიჯანში, რომელთაცაც გამოხატვის თავისუფლება და საერთო თავისუფლება არის მნიშვნელოვანი. Და პირველ რიგში ხადიჯას, რომელიც სრულიად უსამართლოდ და უკანონოდ არის ახლა დაკავებული. Trend solderons of Hadad Hadijas is a record. Swan journalists, media, Taromat Games, the other center organizes Taromat Games, the other music of Adam Solas, Azerbaijan Shirom, Zapur, then Mohol of Polo, Ramdeni Metria, Romlavitsalian, to the Pirobe Shiarian, Bermatkan, Dak Argulia, Sokimatkan, Dak Argulia, the still of Trump Gamble Hadad Hadijan. Თუ კი რამემ შეიძლება ხა უშველოს ხადიჯას მიეშველოს იმაში რომ გამოიხსნას იმ მდგომარეობიდან რომელშიც ის არის ჩავარდნილი ალბათ არის ზუსტად ესეთი მხარდაჭერა და ამიტომ ძალიან მადლობელი ვარ მე იმიტომ როგორც რა ვიცი რადიო თავისუფლების წარმომადგენელი ძალიან მადლობელი ვარ ეგეთი მხარდაჭერისთვის და მგონია რომ როგორც გითხარით ზუსტად ეს იქნება ალბათ რაც იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი როგორც ინუ დაანახებს ყველას ამ ძალას ადამიანების მხარდაჭერას და სოლიდარობას იმიტომ რომ ხადიჯა ეხლა არის ციხეში იმის გამო რომ სიმართლეს ამბობს ხო და ძალიან მარტივად თავის ჟურნალისტურ მოვალეობას ასრულებდა და რა ვიცი გახდა სიმბოლო აქედან გამომდინარე თავის პრინციპულობით და თავის თავდადებით საქმისადმი და აი მთავარი საქმისადმი რაც თქვენი რომ ყველაზე მნიშვნელოვანია თავის მოვალეობას უფრო თქვა სიმართლე სადოს გაარკვიოს სად არის სიმართლე და ეს თქვა очень важно с грузинской стороны для нас поддержка, но мало ли результативно, естественно, как и все акции в Азербайджане. Она мало результативна, но очень важна, потому что Грузия – это та страна, которая первая на Кавказе приобрела истинную независимость, то есть истинную демократию. Уровень его можно обсуждать, но она в разы больше, чем в Азербайджане. И то, что происходит в Грузии, очень трогает эмоционально даже наши власти. То есть они почему-то ищут, видят опасность и ждут опасность именно с этого направления. Это для них еще и эмоционально такая, то есть эмоциональный грунт. Да, но говорить о каком-то результате не приходится, потому что даже в Азербайджане те акции, которые проходят с участием намного больше людей, они не результативны. То есть с таким режимом, который у нас, то есть с таким уже это уже нельзя, уже трудно назвать даже авторитарным, это уже идет к диктатуре. То есть какие-то какой-то там глаз народа для них мало чего значит.